მოგესალმებით, მე ვარ თია კაპათაშვილი. ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების კურს თემაზე მემკვიდრეობა, მაგრამ ამ ვიდეო ლექციაში მე მისურს ვისაუბრო იმ ნიუანსებზე, რაც ხასიათდება გერმანული სამოქალაქო კოდექსის მიხედვით და შედარებითი ანალიზი გავაკეთო საქართველოს სამოქალაქო კოდექსთან. მაშინ სადამე გერმანიის სამოქალაქო კოდექსისათვის ნაცნობი და მის ფარგლებში აპროპირებული სამართლებრივი ინსტიტუტები დღეს საქართველოს სამოქალაქო სამართლის განუყოფელი ნაწილია. აქედან გამომდინარე საქართველოს სამოქალაქო კოდექსის ანალიზის, განმარტების და სრული გაგებისათვის ვიყენებთ გერმანიის სამოქალაქო კოდექსს. სწორედ ამიტომ სურს ეს ვიდეო ლექცია, ამ ვიდეო ლექციაში ავსახო ის შედარებითი ანალიზი იმის შესახებ, თუ როგორ ხდება სანქტურის მიღება გერმანიის სამოქალაქო კოდექსისა და საქართველოს სამოქალაქო კოდექსების გამოყენებით. გერმანიის სამოქალაქო კოდექსის თანახმად, პირის გარდაცვალებით მისი ქონება, როგორც ერთიანი ობიექტი, გადადის ერთ ან რამდენიმე სხვა პირზე, ანუ მემკვიდრეებზე. თანამემკვიდრის წილის მიმართ სამკვიდროს წილი გამოიყენება ის ნორმები, რომლებიც ეხება სამკვიდროს. გერმანიის სამოქალაქო კოდექსის მიხედვით მემკვიდრეობის მიღების უნარი აქვს პირს, რომელიც ცოცხალია სამკვიდროს გახსნის მომენტისათვის. პირი, ვინც სამკვიდროს გახსნის მომენტში ჯერ არ დაბადებულა, თუმცა იყო ჩასახული, ითვლება დაბადებულად სამკვიდროს გახსნამდე. ასევე გერმანია იცნობს კანონით მემკვიდრეთა არა ხუთი რიგის კანონით მემკვიდრეებს, როგორც საქართველოს სამოქალაქო კოდექსი, არამედ 15 რიგის კანონით მემკვიდრეთა წრეს. გერმანიის სამოქალაქო კოდექსის 1925 მუხლში პირდაპირ არის 29 მუხლში უკაცრავად პირდაპირ არის მითითებული იმაზე, რომ მეხუთე და შემდგომი რიგის კანონით მემკვიდრეებს მიეკუთვნებიან მემკვიდრეობის შორეული წინაპრები და მათი შთამომავლები. მაშინ სადამე გერმანული სამოქალაქო კოდექსის პირველ რიგის კანონით მემკვიდრეებს მიეკუთვნებიან მემკვიდრეობის შთამომავლები, სამკვიდროს გახსნის მომენტში ცოცხლად მყოფი შთამომავალი გამორიცხავს იმ შთამომავლების მემკვიდრეობას, რომლებიც მემკვიდრეობელთან ნათესაო კავშირში იმყოფებიან, ხოლო იმ შთამომავლის ადგილს, ვინც სამკვიდროს გახსნის მომენტში აღარ არის ცოცხალი, იკავებენ შთამომავლები, რომლებიც მემკვიდრეობელთან ნათესაურ კავშირში იმყოფებიან. ანუ აქ გამოდის მემკვიდრეობა ნათესაური ხაზით. შვილები მემკვიდრეობას იღებენ, რა თქმა უნდა, თანაბარ წილად. მეორე რიგის კანონით მემკვიდრეებს მიეკუთვნებიან მემკვიდრეობის მშობლები და მათი შთამომავლები. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში მშობლები ცოცხლები არ არიან, მაშინ მემკვიდრეობას იმღებენ მხოლოდ ისინი და ამასთან თანაბარ წილად. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში მამა ან დედა აღარ არიან ცოცხლები, მაშინ გარდაცვალების ადგილს იკავებენ მისი შთამომავლები. პირველი რიგის კანონით მემკვიდრეობის მიმართ მოქმედი ნორმების თანახმად. თუ შთამომავლების სახეზე არ არიან, მაშინ მემკვიდრეობას იღებს მხოლოდ ცოცხლად დარჩენილი მეუღლე. 1756 მუხლით გათვალისწინებულ შემთხვევაში, კერძო თუ შვილები ბავშვთან იმყოფებიან მეორე ან მესამე ხარისის სისხლთან ქორწინებით ნათესაურ კავშირში, მაშინ წყდება ბავშვისა და მისი შთამომავლების ნათესაური ურთიერთობა მხოლოდ ბავშვის შვილებთან და ამ ურთიერთობებიდან გამომდინარე უფლებები და მოვალეობები მიეკისრება ყოველივე ზემოთ აღნიშნოს. თუ მეუღლე შვილად აიყვანს თავისი მეუღლის შვილს, მაშინ ნათესაური ურთიერთობები არ შეწყდება მეორე მშობლის ნათესავებთან, თუ ეს მშობლები ახორციელი ახორციელებდა მშობლიურ ზრუნვას და შემდეგ გარდაიცვალა. შვილად აყვანილი ბავშვი და ბიოლოგიური მშობლების შთამომავლები ან ბავშვის სხვა მშობლები ერთმანეთის მიმართ არ მიეკუთვნებიან მეორე რიგის კანონით მემკვიდრეებს. მესამე რიგის კანონით მემკვიდრეებს მიეკუთვნებიან მემკვიდრეების პაპები და ბებიები და მათი შთამომავლები. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში პაპები და ბებიები ცოცხლები არ არიან, მაშინ მემკვიდრეობას იღებენ მხოლოდ ისინი და ამასთან თანაბარ წილად. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში აღარ არიან ცოცხლები, პაპები და ბებიები, რომლებიც წარმოადგენენ საქორწინო წყვილს, მაშინ გარდაცვლილის ადგილს დაიკავებენ მისი შთამომავლები. თუ შთამომავლების სახეზე არ იქნებიან, მაშინ გარდაცვლილის წილი გადადის ამ საქორწინო წყვილის მეუღლეზე, ხოლო თუ ეს უკანასკნელი აღარ არის ცოცხალი მის შთამომავლებზე. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში პაპები და ბებიები ან მათი შთამომავლები, რამდენადაც შთამომავლები იკავებენ მათი მშობლების ან ამ უკანასკნელის მშობლების ადგილს, გამოიყენება პირველი რიგის კანონით მემკვიდრეობის მიმართ მოქმედი ნორმები.
მეოთხე რიგის კანონს მიეკუთვნებიან მემკვიდრეობის დიდი პაპები და ბებიები და მათი შთამომავლები. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში დიდი პაპები და ბებიები ცოცხლები არ არიან, მაშინ მემკვიდრეობას იღებენ მხოლოდ ისინი. რამდენიმე დიდი პაპა და ბებია მემკვიდრეობას იღებს თანაბარწილად, მიუხედავად იმისა, მიეკუთვნებიან ისინი ერთი და იგივე თუ სხვადასხვა ნათესაურ ხარს. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში დიდი პაპები და ბებიები აღარ არიან ცოცხლები, მაშინ მათი შთამომავლები მემკვიდრეობას იღებს შთამომავლობიდან, მემკვიდრეობას იღებს ის პირი, ვინც ნათესაურ ხარისხის მიხედვით ყველაზე ახლო კავშირში იმყოფება მემკვიდრეობასთან. რამდენიმე თანაბრად ახლო კავშირში მყოფი ნათესავის მემკვიდრეობისას იღებს მემკვიდრეობისას სამკვიდრო ნაწილდება თანაბრად. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის მიხედვით მეოთხე რიგის კანონით მემკვიდრეობას განეკუთვნებიან ბიძები, დეიდები და მამიდები და საქართველოს კანონმდებლობა საერთოდ არის თვალის დიდი პაპებისა და ბებიების შთამომავლებს, თუ რა თქმა უნდა, რა დიდ პაპებს და ბაბებს, თუ ბაბუებს, თუ რა თქმა უნდა, რაიმე განსაკუთრებულ შემთხვევასთან არ გვაქვს კავშირი. მეხუთე და შემდგომი რიგის კანონით მემკვიდრეებს მიეკუთვნებიან მემკვიდრეობის შორეული წინაპრები და მათი შთამომავლები. ნათესავი არ მოიწვევა სამკვიდროს მისაღებად, სანამ სახეზეა წინა რიგის ნათესავები. ასევე პირი, ვინც სხვადასხვა ნათესაური ხაზით მიეკუთვნება პირველ, მეორე ან მესამე რიგის მემკვიდრეს, თითოეულ აღნიშნულ ნათესაურ ხაზში იღებს თავის კუთვნილ წილს. თითოეულ წილი ითვლება დამოუკიდებელ სამკვიდრო წილად. საინტერესოა ის ფაქტი, თუ როგორ არეგულირებს გერმანიის სამოქალაქო კოდექსის მეუღლეთა კანონით მემკვიდრეობის უფლებას, რა თავისებურები გააჩნია მას და როგორ რეგულირდება გერმანული იურისპრუდენციის მიხედვით. მაშინ სადამე მემკვიდრეობის ცოცხლა დარჩენილი მეუღლე კანონით მემკვიდრის სახით მოიწვევა პირველი რიგის კანონით მემკვიდრეებთან ერთად სამკვიდროს მეოთხედი ნაწილის მისაღებად, მეორე რიგის კანონით მემკვიდრეებთან ან პაპებთან და ბებიებთან ერთად სამკვიდროს ნახევრის მისაღებად, და თუ ერთდროულად სახეზე არიან როგორც პაპები და ბებიები, ისე პაპების და ბებიების შთამომავლები, მაშინ მეუღლე ასევე იღებს წილის იმ მეორე ნახევრიდან, რომელიც გერმანული სამოქალაქო კოდექსის 1926 მუხლის თანახმად უნდა გადასულიყო შთამომავლებზე. თუ სახეზე არ არიან არც პირველი და არც მეორე რიგის მემკვიდრეები და არც პაპები და ბებიები, მაშინ სხვადასხვა დარჩენილი მეუღლე იღებს მთლიან სამკვიდროს. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში არსებობდა მეუღლეთა გაყოფილი ქონების რეჟიმი და ცოცხლად დარჩენილ მეუღლესთან ერთად კანონით მემკვიდრეების სახით მოიწვევა მემკვიდრეობის ერთი ან ორი შვილი, მაშინ ცოცხლად დარჩენილ მეუღლე და თითოეული შვილი მემკვიდრეობას იღებენ თანაბარ წილად. აღნიშნულ შემთხვევაში ასევე მოქმედებს გერმანული სამოქალაქო კოდექსის 1924 მუხლის მეორე ნაწილი. კერძოდ, განსხვავებით საქართველოს სამოქალაქო კოდექსისგან, გერმანული სამოქალაქო სამართალი ითვალისწინებს მეუღლის სასარგებლოდ სამკვიდროდან გამოყოფილ წილს. კერძოდ, თუ ცოცხლად დარჩენილი მეუღლე მეორე რიგის ნათესავებთან ან პაპებთან და ან ბებიებთან ერთად წარმოადგენს კანონით მემკვიდრეებს, მაშინ მას სამკვიდრო წილის გარდა სამკვიდროდან გამოყოფილი ქონებრივი წილის სახით ეკუთვნის საოჯახო მეურნეობაში შემავალი საგნები, თუ ისინი არ წარმოადგენს მიწის ნაკვეთის საკუთრებასა და საქორწინო საჩუქრებს. თუ ცოცხლად დარჩენილი მეუღლე პირველი რიგის ნათესავებთან ერთად წარმოადგენს კანონით მემკვიდრეებს, მაშინ აღნიშნული საგნები გადაეცემა მას, რამდენადაც ისინი აუცილებელია მისთვის საოჯახო მეურნეობის სათანადო წარმართვისათვის. სამკვიდროდან გამოყოფილი ქონებრივი წილის მიმართ გამოიყენება სანადერძო დანაკისრის მიმართ მოქმედი ნორმები. ცოცხლად დარჩენილი მეუღლის მემკვიდრეობის უფლება, ისევე როგორც სამკვიდროდან გამოყოფილი ქონებრივ წილზე უფლება გამორიცხულია, თუ მემკვიდრეობის გარდაცვალების მომენტში არსებობდა განქორწინების წინაპირობები და მემკვიდრებელმა წარადგინა განცხადება განქორწინების მოთხოვნით, ან ამ უკანასკნელზე განცხადა თავისი თანხმობა. ანალოგიური წესი მოქმედებს, თუ მემკვიდრებელი უფლებამოსილი იყო წარადგინა განცხადება ქორწინების გაუქმების მოთხოვნით და მან განცხადება წარადგინა. აღნიშნულ შემთხვევაში გერმანული სამოქალაქო სამართლის კოდექსის მიხედვით 1579 და 1596 მუხლის ბ პუნქტის თანახმად მეუღლეს აქვს რჩენის მიღების უფლება. კერძოდ, განქორწინების შემდეგ თითოეული მეუღლე ვალდებულია თავად ირჩინოს თავი, მაგრამ თუ მას არ შეუძლია თავის რჩენა, მას მეუღლის მიმართ აქვს რჩენის უფლების მოთხოვნა. ანუ მას შეუძლია მოთხოვოს, რომ არჩინოს იგი. ქართული სამართლისათვის კი ეს უკანასკნელი უცნობია და განქორწინების შემდეგ მეუღლის რჩენის ვალდებულება საერთოდ არ არის ცნობილი საქართველოს სამოქალაქო კოდექსისათვის.
საქართველოს გერმანული სამოქალაქო კოდექსი ასევე ითვალისწინებს სამკვიდროს წილის გასდის შედეგებს. იმ შემთხვევაში, თუ სამკვიდროს გახსნამდე ან მისი გახსნის შემდეგ სახეზე აღარ არის კანონით მემკვიდრე და თუ აღნიშნულ შედეგად იზრდება სხვა კანონით მემკვიდრის სამკვიდროს წილი, მაშინ ის წილი, რომლითაც იზრდება სხვა კანონით მემკვიდრის სამკვიდროს წილი, ითვლება დამოუკიდებელ სამკვიდრო წილად საანდერსო დანაკისესა და დაკისრებული ვალდებულებების მიმართ, რომელთა შესრულებაც ეკისრებათ აღნიშნულ მემკვიდრეებს. ან იმ მემკვიდრეს, რომელიც აღარ არის სახეზე, ისევე როგორც წილთა გათანაბრების ვალდებულების მიმართ. თუ სამკვიდროს გახსნის მომენტში სახეზე არ არიან როგორც მემკვიდრეების ნათესავი, თანაცხოვრების პარტნიორი, ისე მისი მეუღლე, მაშინ კანონით მემკვიდრეთა ფედერაციის იმ წევრის ხაზინა, რომლის მოქალაქეც იყო მემკვიდრეებელი გარდაცვალების მომენტში, თუ მემკვიდრეებელი იყო ფედერაციის რამდენიმე წევრის მოქალაქე, მაშინ სამკვიდროს თანაწებარ წილად მისაღებად მოიწვევა აღნიშნული ფედერაციის თითოეული წევრი. თუ გარდაცვლილი იყო გერმანელი, რომელიც არ იყო ფედერაციის არც ერთი წევრის მოქალაქე, მაშინ კანონით მემკვიდრეთა ფედერაციის ხაზინა, აღნიშნული წესი გამოიყენება ქართულ სამართალში, მაშინ როდესაც არც კანონით და არც ანდერძით მემკვიდრეები არ არიან. არც კანონით და არც ანდერძით მემკვიდრეებმა სამკვიდრო არ მიიღეს, ან აღნიშნული პირები უმკვიდროდ იყვნენ ცნობილები და რა თქმა უნდა სამკვიდრო ქონება გადაეცემა ხაზინას. ყველა მემკვიდრეს ჩამოერთვა მემკვიდრეობის უფლება და მოქმედებს საქართველოს სამოქალაქო კოდექსით გათვალისწინებული უფლება, ანუ სამკვიდრო ქონების გადასვლა ხაზინაზე. გერმანული სამოქალაქო კოდექსი როიცავს როგორც მემკვიდრეობის კანონის მიერ ფორმებს, ისე ანდერძის მიერ ფორმებს. მემკვიდრეობას შეუძლია სამკვიდროს ანდერძო განკარგულებით დანიშნოს მემკვიდრე. ანდერძით შეიძლება გამოირიცხოს ნათესავის, მეუღლის ან თანაცხოვრების პარტნიორის კანონით მემკვიდრეობა მემკვიდრის დანიშნვის გარეშე. მემკვიდრეობას შეუძლია ხელშეკრულებით დანიშნოს მემკვიდრე, ისევე როგორც დაადგინოს ანდერძო დანაკლისირი და ვალდებულება. მემკვიდრე ან ლეგატარად შეიძლება დაინიშნოს როგორც ხელშეკრულების მხარე, ისე მესამე პირი. საინტერესოა, თუ როგორ ხდება მიღება, სამკვიდროს მიღება და მასზე უარის თქმა გერმანული სამოქალაქო კოდექსის მიხედვით. 1053 მუხლის თანახმად, რა თქმა უნდა, გერმანული სამოქალაქო კოდექსის მემკვიდრეს აღარ შეუძლია სამკვიდროზე უარის თქმა, თუ მან იგი მიიღო ან გავიდა უარის თქმისთვის დადგენილი ვადა. ვადის გასვლით სამკვიდრო ითვლება მიღებულად. სამკვიდროზე უარის თქმა შეიძლება განხორციელდეს მხოლოდ 6 კვირის განმავლობაში. ან ისდენა იწყება იმ მომენტიდან, როდესაც მემკვიდრომ შეიტყო სამკვიდროს გადაცემისა და მისი მოწვევის საფუძვლების შესახებ. თუ მემკვიდრე მოწვეულია სანდერძო განკარგულებით, ვადის დენა არ იწყება სამკვიდრო საქმეების განხილველი სასამართლოს მიერ სანდერძო განკარგულების გამოქვეყნებამდე. ვადის დენის მიმართ შესაბამისად გამოიყენება ხანდაზმულების მიმართ მოქმედი გერმანული სამოქალაქო კოდექსის 206 პუნქტის და 210 ნორმები. თუ მემკვიდრეს თავის უკანასკნელი საცხოვრებელი ადგილი ჰქონდა მხოლოდ საზღვარგარეთ, ან ვადის დენის დაწყებისას მემკვიდრე იმყოფებოდა საზღვარგარეთ, აღნიშნულ შემთხვევაში ვადა შეადგენს 6 თვეს. მემკვიდრე შეუძლია მიიღოს ან უარი თქვას სამკვიდროზე სამკვიდროს გახსნის მომენტიდან. გერმანიის სამოქალაქო კოდექსის მიხედვით სამკვიდროს მიღება ან მასზე უარი პირობით ან ვადის განსაზღვრით დაუშვებელია, ანუ სამკვიდროზე თუ პიროვნება აცხადებს უარს, მან ეგრევე მაშინ უნდა განაცხადოს, ვინაიდან არანაირი ვადა გერმანული სამოქალაქო კანონმდებლობა არ იცნობს. სამკვიდროზე უარი ხორციელდება სამკვიდრო საქმეების განხილველ სასამართლოს წინაშე განცხადებით. განცხადება უნდა იქნას შეტანილი სამკვიდრო საქმეების განხილვის სასამართლოს ოლქში, ან წარდგენილი უნდა იქნას ოფიციალურად დამოწმებული ფორმით. სამკვიდრო საქმეების განხილველი სასამართლოს ოლქი უნდა შედგეს სანოტარო აქტების შესრულების შესახებ კანონის ნორმების შესაბამისად, რწმუნებულმა უნდა წარადგინოს ოფიციალურად დამოწმებული მინდობილობა. მინდობილობა ასევე უნდა დაერთოს განცხადებას, ან წარადგენილი უნდა იქნეს მოგვიანებით სამკვიდროზე უარის თქმის ვადის განმავლობაში. საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით კი სამკვიდროს ეღებს მემკვიდრე, იქნება იგი კანონით თუ ანდერძით მემკვიდრე. სამკვიდროს მიღება შეუძლია, რა თქმა უნდა, ქმედუნარიან პირს. ქმედუნარო და შეზღუდული ქმედუნარების მქონე პირები სამკვიდროს იღებენ მათი კანონიერი წარმომადგენლის მეშვეობით. მემკვიდრეს მიერ სამკვიდროს მიღება უნდა მოხდეს კანონით განსაზღვრულ
დროში სამოქალაქო კოდექსის 1424 მუხლის მიხედვით სამკვიდრო მიღებული უნდა იქნას 6 თვის განმავლობაში სამკვიდროს მიღების დღიდან. მემკვიდრემ ამ დროის განმავლობაში უნდა მიმართოს სანიტარო ორგანოს განცხადებით სამკვიდროს მიღების თაობაზე ან შეასრულოს სამკვიდროს მიღების დამადასტურებელი მოქმედება. Tu ai fost tu scandalogași, m-am cuit, armii, repsam, cuit, roșem de kiki, carga, stala, smire, psu, prebas, m-a premagnit, nu-l bate, șeit, zeba, gactel, sa sa martlom, tu ar se bobsart, m-am dus, apat, eu mi se zi. Mașa sa da me, rogurt, o zem, tahnit, nu-l șuvi, sa upre, chansrom, sa cartul sa germanii, sa m-am cuit, roșam, clebri, urtier, to baby, tiscui sa n-am legui, urhasia, ca ta, reps, rat, m-am dus, m-a grami, sine, ca gargoli, niu, an se vite, da, gans, hove, baby, hasia, te bian, mașa sa da me, Să vă mulțumesc pentru video lecții, dar mă duc la mogi hadot, mă zveni satis, mă duc la oratorie, mă duc la